დემოკრატიული მენეჯერი ხელს უწყობს თანამშრომლობის და გუნდური მუშაობის კულტურას. გაიმახსოვრეთ, მნიშვნელობა არ აქვს რა ტიპის მართვის სტილს აირჩევთ. ლიდერი არის ის, ვინც იცის გზა, მიდის ამ გზაზე და სხვებსაც აჩვენებს ამ გზას. ახლა კი მინდა გესაუბროთ ლიდერობის სამ სტილზე, იმისთვის რომ გაიგოთ როგორი ტიპის ლიდერი ხართ. ლიდერობის ფუნქცია არის უფრო მეტი ლიდერის და არა მეტი მიმდევრის შექმნა. ფოლკლორია, მენეჯერი დამოკიდებულია ინფორმაციაზე, რომელიც საუკეთესოდ არის მოწოდებული ფორმალური სისტემის მიერ, მენეჯერის კლასიკური იმიჯის შესაბამისად, მან უნდა მიიღოს მნიშვნელოვანი ინფორმაცია ყოვლის მომცველი ფორმალიზებული მართვის საინფორმაციო სისტემიდან. მაგრამ ეს რეალურ ცხოვრებაში და პრაქტიკაში არ არის ბოლომდე სიმართლე. რეალობა და ფაქტი არის შემდეგი, მენეჯერები უპირატესობას ანიჭებენ კომუნიკაციის არაფორმალურ ურთიერთობებს, განსაკუთრებით ზეპირ სატელეფონო ზარებს, შეხვედრებს, რა თქმა უნდა ელექტრონულ პოსტას და დიდი დოზით სოციალურ სივრცეს. ცხადია, ეს არ ნიშნავს და გამორიცხავს ფორმალურ მართვის სისტემას და ინფორმაციაზე დაყრდნობას, თუმცა რეალობა ცოტა სხვანაირია. როდესაც საუბრობთ მენეჯმენტზე, მართვაზე, აუცილებლად უნდა ვთქვათ, როგორი ტიპის ლიდერობა არსებობს. რა თქმა უნდა, ყველაფერი პრაქტიკით ისწავლება და ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალურია learning by doing, თუმცა საბაზისო ცოდნა, სულ მცირე წარმოდგენა და გააზრება, რა ტიპის მართვას ეჭიდებით, მგონი ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს ვისაუბრებთ მართვის სამ სტილზე, რომლის ცოდნა და გააზრება დაგეხმარებათ საკუთარ თავში გაარკვიოთ, როგორი ტიპის მენეჯერი ხართ. მნიშვნელობა არ აქვს, რამდენ ადამიანს მართავს, 3 თუ 3000, ეს მიდგომა ერთია ნებისმიერ შემთხვევაში. მაშასე მართვის სამი ყველაზე გავრცელებული სტილი. პირველი, ეს არის ავტოკრატული ლიდერობა. ასევე ცნობილია როგორც ავტორიტარული ლიდერობა, ავტოკრატული ლიდერობის სტილი მარტივად შეიძლება შეჯამდეს ბრძანებით გააკეთე როგორც გითხარი. ავტოკრატიულ ლიდერობაში მიმართულება მოდის ზემოდან ქვევით, top down. ეს სტილი არის კონკრეტულად ერთ-ერთი ფიგურა, რომელიც ხელმძღვანელობს გუნდს. ავტოკრატი ლიდერი განსაზღვრავს სტრატეგიას, პოლიტიკას, პროცედურებს და ორგანიზაციის მიმართულებას. ის კარნახობს ყველაფერს დაქვემდებარებულებს. ასეთი ტიპის ლიდერები არ არიან ორიენტირებულნი თავიანთ წრეში მყოფებთან თანამშრომლობაზე, მათ იშვიათად აინტერესებთ გამოხმაურება, ეგრეთ წოდებული ფიდბექი და ურჩევნიათ მთელი ძალაუფლება და პასუხისგებლობა თავის თავზე აიღონ. ავტოკრატი ლიდერი თავს აბსოლუტური ძალაუფლების მქონედ თვლის. გადაწყვეტილებებს იღებს დაქვემდებარებულების სახელით. ისინი კარნახობენ არა მარტო რა უნდა გაკეთდეს, არამედ როგორ უნდა შესრულდეს ნებისმიერი ამოცანა. ამ სტილისთვის დამახასიათებელია მიკრომენეჯმენტი, მენეჯერი ყურადღებით აკვირდება და აკონტროლებს მისი გუნდის მუშაობის აბსოლუტურად ყველა ასპექტს. ეს გახლავთ ცენტრალიზებული უფლებამოსილება, მენეჯერი ინარჩუნებს გადაწყვეტილების მიღების მთელ ძალაუფლებას, ბუნებრივია თანამშრომელთა ჩართულობის ნაკლებობა. ავტოკრატული მართვის სტილში თანამშრომლები არ არიან წახალისებული იდეების ან მოსაზრებების გაზიარებისთვის. მენეჯერი აქტიურად არ ეძებს მონაწილეობას ან გამოხმაურებას გუნდისგან და ართავს მათ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. მენეჯმენტში ავტოკრატულ მართვას აქვს ნაკლოვანებები, როგორებიცაა კრეატიულობის ჩახშობა, თანამშრომლების დემოტივაცია და ინოვაციების დადგუნვა. თუმცა შეიძლება იყოს სიტუაციები, როდესაც ეს სტილი აუცილებელია. მაგალითად, კრიზისის დროს და მე სულ ვამბობ პანდემიის დროს, მე მგონი ყველა ორგანიზაციამ თავის ხელში აიღო ავტოკრატული ლიდერობა, სხვანაირად იქნებოდა ქაოსი. როდესაც დაუყოვნებლივი გადაწყვეტილებების მიღებაა საჭირო, სიტყვა ავტოკრატული არ უნდა შეგაშინოთ, მას ისევე როგორც მართვის სხვა ყველა სტილს დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს. დადებითი, ეს არის გადაწყვეტილებები მიიღება სწრაფად, სტრატეგიულად და შედეგად გუნდი რჩება არჩეულ გზაზე. როგორც თქვი, კრიზისის დროს პრაქტიკულად ერთადერთი გამოსავალია იყო ავტოკრატი ლიდერი. უარყოფითი მხარე, თანამშრომლები გრძნობენ უგულებელყოფას, შეზღუდვას და ყველაზე უარეს შემთხვევაში შეურაცხყოფასაც კი. რაც მნიშვნელოვანია, თქვენ შეიძლება იყოთ ავტოკრატი ლიდერი, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ჯგუფური დისკუსიები და გონების შტორმები, ბრეინსტორმინგი მხოლოდ ანელებს საქმეს და უკეთესია თუ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას
მარტო მიიღებთ. ეს ძალიან გულწრფელად უნდა კითხოთ საკუთარ თავს. არ მოგწონთ, როცა თანამშრომლები კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ თქვენს გადაწყვეტილებას, რაც თქვენ თქვით ეს საბოლოოა. მეორე სტილი ეს გახლავთ დემოკრატიული ლიდერობა, ასევე ცნობილია როგორც მონაწილეობითი ლიდერობა. დემოკრატიული ლიდერობის მიდგომა გულისხმობს თქვენი დაქვემდებარებულების და გუნდის წევრების მოსაზრების მოსმენას, შეგროვებას, რათა ყველას ჰქონდეს შანსი წვრილი შეიტანოს გადაწყვეტილების მიღების პროცესში. დემოკრატიული ლიდერები გადაწყვეტილების მიმღები პირები არიან, მაგრამ მათი მიდგომა სხვებს საშუალებას აძლევს იგრძნოთ ჩართულობა და მიიღონ საბოლოო შედეგზე პასუხისგებლობა. ისინი გამოირჩევიან გუნდში შემოქმედებითობის გაღვივებით. მაშინაც კი თუ ეს ლიდერები ტექნიკურად უფრო მაღლად განან ორგანიზაციულ სქემაში, ისინი ხას უსვამენ ერთად მუშაობას და აქტიურად ჩართავენ თავიანთ გუნდებს გადაწყვეტილების მიღების პროცესში. დემოკრატიული ლიდერები აფასებენ იდეებს და სხვების წვრილს და ხელს უწყობენ დისკუსიას. ისინი არ გასცემენ ბრძანებებს ზემოდან, არამედ უფრო თანამშრომლობით მიდგომას ირჩევენ საქმის შესასრულებლად. დემოკრატიული მენეჯერი უფლებამოსილებას და პასუხისმგებლობას ანიჭებს თანამშრომლებს, რაც მათ უფლებას აძლევს მიიღონ გადაწყვეტილებები თავიანთი სამუშაოს ფარგლებში, რა თქმა უნდა. ის ენდობა თანამშრომლების გამოცდილებას და შესაბამისად მთელ პროცესს მენეჯერი ხელს უწყობს ღია და გამჭვირვალე კომუნიკაციას თუ დისკუსიას. ის ქმნის გარემოს, სადაც თანამშრომლები თავს კომფორტულად გრძნობენ თავიანთი იდეების, შფოთვების და უკმაყოფილების გამოხატვისთვისაც კი. წახალისებულია გუნდის რეგულარული შეხვედრები, გონების შტურმი, ბრეინსტორმინგი და უკუკავშირის მიღება. დემოკრატიული მენეჯერი ხელს უწყობს თანამშრომლების და გუნდური მუშაობის კულტურას. გადაწყვეტილების მიღება არ არის დამოკიდებული მხოლოდ მენეჯერზე, არამედ კოლექტიური ძალისხმევა. ასეთი მენეჯერი მხარს უჭერს მისი თანამშრომლების პროფესიულ განვითარებას, ზრდას და ასე შემდეგ. ისინი უზრუნველყოფენ ტრენინგებს, მენტორობას, უნარჩვევების ჩამოყალიბებას და მოკლედ დიდი სქემაა, რომელსაც მენეჯერი უწყობს ხელს. მართვის ამ სტილსაც აქვს უფრო მეტი დადებითი მხარე, მაგრამ არის უარყოფითიც. დადებითი წახალისებულია კრეატიულობა და ინოვაცია, რაც ასევე აუმჯობესებს შრომით კმაყოფილებას თანამშრომლებსა და გუნდის წევრებს შორის. უარყოფითი ჯგუფს კონსენსუსის მიღწევის მუდმივი მცდელობა შეიძლება იყოს არაეფექტური და ზოგიერთ შემთხვევაში ძალიან ძვირი, რადგან როდესაც დრო იწელება, ეს არის ფული და ფულის ხარჯვა კომპანიას ხშირად ძვირი უჯდება. მოკლედ რომ ვთქვათ, თქვენ შეიძლება იყოთ დემოკრატიული ლიდერი, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ საუკეთესო შეხვედრები არის ის, სადაც ყველას აქვს თანაბარი შანსი აწონ-დაწონოს მოსაზრება და ისე მიიღოს გადაწყვეტილება. თქვენ არ გახსოვთ ბოლოს, როდის მიიღეთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, სულ მცირე ერთი სხვა ადამიანის შენიშვნის გარეშე. მესამე სტილი ეს არის laissez-faire, leave it be, ქართულად ჩაურევლობა. laissez-faire ეს არის ფრანგული ტერმინი, რომელიც ითარგმნება როგორც ჩაურევლობა, რაც საკმაოდ ზუსტად აჯამებს ლიდერობის ამ მიდგომას. ეს თავის დროზე მე-18 საუკუნეში ეკონომიკურ თავისუფლებას ნიშნავდა, თუმცა დღეს ძალიან აქტიურად გამოიყენება მენეჯმენტში და არის ზუსტად მიკრომენეჯმენტის საპირისპირო. სახელმა არ უნდა მოგატყუოთ, ეს ლიდერობა არ არის არ მაინტერესებს მიდგომა, უფრო მეტიც ეს გულისხმობს თქვენი თანამშრომლების გაძლიერებას, ხელშეუხებლობას და მათ ნდობას, რომ შეასრულონ დასახული დავალება მუდმივი კითხვების და მიკრომენეჯმენტის გარეშე. ეს საკმაოდ რთულია. laissez-faire-ის ლიდერები გადაწყვეტილების მიღების საშუალებას უტოვებენ თანამშრომლებს და რჩებიან შორი ახლოს, რათა უზრუნველყონ უკუკავშირი საჭიროების შემთხვევაში. ასეთი ლიდერები უზრუნველყოფენ საჭირო ინსტრუმენტებს, tools, როგორც ეძახიან და რესურსებს, მაგრამ შემდეგ ისინი უკან იხევენ და უფლებას აძლევენ თავიანთი გუნდის წევრებს მიიღონ გადაწყვეტილებები, გადაწყვიტონ პრობლემები და დაასრულონ თავიანთი სამუშაო. თან ისე დაასრულონ, რომ ლიდერი აკვიატებულად არ აკონტროლებდეს მათ ყოველ ნაბიჯს.
ჩვენ შემთხვევაში ასეთი ლიდერობა, ასეთი მენეჯმენტი გვაქვს აუთსორსებთან მიმართებაში, ჩვენ უკვეთავთ მათ პროდუქტს, შემდეგ ვიღებთ ამ გადაცემას ამ პროგრამას და მე თუ არ მოგვეწონება უკვე გადავწყვიტავთ შეუკვეთოთ თუ არ შეუკვეთოთ ესა თუ ის პროდუქტი მათ. ასეთი ლიდერი გუნდს მინიმალურ მიმართულებას აძლევს, ის თავაზობს ძალიან მცირე ინფორმაციას ან ზედამხედველობას, რაც თანამშრომლებს საშუალებას აძლევს მიიღონ და იპოვონ საკუთარი გადაწყვეტილებები. სხვა სტილისგან განსხვავებით ის თვით მართვაზეა ორიენტირებული self-management-ს, რასაც ეძახიან, ლიდერი ხელს უწყობს თვითმართვისა და დამოუკიდებლობის კულტურას, თანამშრომლებს მოუწოდებს აითვისონ თავიანთი სამუშაო, დაასახონ საკუთარი მიზნები, მართონ ამოცანები და რაც მთავარია ვადები, სხვათა შორის ეს ქართველებს ძალიან გვიჭირს. ასეთი ლიდერი ხელს უწყობს შემოქმედებითობას, ინოვაციებს და ექსპერიმენტებს. თანამშრომლებს ეძლევათ თავისუფლება გამოიკვლიონ ახალი იდეები, შესთავაზონ ალტერნატიული მიდგომები და იპოვონ უნიკალური გადაწყვეტილებები. ამ სტილის ლოზუნგია ნდობა და ნდობა. ის ენდობა თავისი გუნდის წევრების გამოცდილებას და შესაძლებლობებს. ასეთ ლიდერს აქვს თანამშრომლების უნარების და შესაძლებლობების ნდობა. მიუხედავად იმისა, რომ ლისის ხელმძღვანელობა შეუძლია ხელი შეუწყოს ავტონომიისა და შემოქმედებითობის განვითარებას, ის შეიძლება არ იყოს შესაფერისი ყველა სიტუაციისა და გუნდისთვის. ამ სტილის ზოგიერთი გამოწვევა მოიცავს მიმართულების კოორდინაციის და ანგარიშვალდებულების პოტენციურ ნაკლებობას. ეფექტური კომუნიკაციისა და მხარდაჭერის მექანიზმები გადამწყვეტია იმისთვის, რომ თანამშრომლებს ჰქონდეთ საჭირო რესურსები და გამოცდილება, პასუხისმგებლობა და მსგავსი ლიდერობის გარემოში წარმატებას მიაღწიონ. მოკლედ გეტყვით დადებით და უარყოფით მხარეებს, დადებითი ნდობის და დამოკიდებულების ეს დონე აძლიერებს გუნდებს, რომლებიც არიან შემოქმედებითი და თვითმოტივირებული. უარყოფითი, ქაოსი და დაბნეულობა. განსაკუთრებით თუ გუნდი არ არის ორგანიზებული და თვითორგანიზებული. თქვენ შეიძლება იყოთ ასეთი ლიდერი, თუ თქვენ თითქმის არ საუბრობთ პროექტის სტატუსის განახლების შესახებ შეხვედრებზე, ამის ნაცვლად თქვენი გუნდის წევრები არიან ისინი, ვინც ამას აკეთებენ, თქვენ ხართ ჩართული ამოცანებსა და პროექტებში, მხოლოდ ორ საკვანძო ეტაპზე, დასაწყისში და დასასრულს. დაიმახსოვრეთ, მნიშვნელობა არ აქვს რა ტიპის მართვის სტილს აირჩევთ. ლიდერი არის ის, ვინც იცის გზა, მიდის ამ გზაზე და სხვებსაც აჩვენებს ამ გზას.